დილა მშვიდობისა მეგობრებო, ყველას მოგესალმებით და დღეს როგორც კი ბავშვმა მომიტანა მობილური ხო არ გინდაო დედაო ლოგინში. ჩავთეთ უარა გამხდა ახალი ამბები. ახალი ამბები არის რა თქმა უნდა სახელმწიფოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებული შიზოფრენიები. აი მაგალითად ხალხს გონია რომ პარლამენტის წინ აქციით რამეს შეცვლის. ოკეი. და მოდი გავისწოროთ. გამოვაჩინოთ ცოტა ჩემი შიშველი სხეული. ხო, ამას მისდევენ უფრო ადამიანები. მოგესალმებით. ხო და მოკლედ მეგობრებო, მინდა ახლა გაჩვენოთ ერთი რამ რა. პირველ რიგში мама шалвам გააკეთა განცხადება და მეორე რიგში ჰოლოტროპულმა სუნთქვამ და ეხა ამაზე ვიმშელოთ დღეს თუ რა ხდება რა. მე გეტყვით იმასაც თუ სადნა მოაწესდიგოთ ეგ თქვენი შიზოფრენული გამოვლენებები და სად შეიძლება რომ საერთოდ რამე მოგვარდეს სახელმწიფოში, სადნა იდგეთ სად? არა პარლამენტის წინ მეგობრებო, ეგ ყველაზე მცდარი ადგილია, მანდ პარლამენტის სახლიც აღარ არის უკვე გადატანილია სხვაგან. არც არის თბილისში პარლამენტის სახლი, ასე რომ შეგიძლიათ მომყვეთ აზროვნებაში და ნახავთ რომ ძალიან კარგი იქნება. მოდი ახლა მოვატრიალებ და განახევთ мама шалვას გამოსვლას რა. ჩაირთე. ეს შეიძლება ჩავიდეს ამგი ადამიანი. ფაქტიურია და ფეხს უხავს ადამიანს აღიშა. მე მეორე კაცი კიდე რომ ჯერზაცის ფეხს უხავს. კიდე მიდის საცება. რომ ეს თავობა, ეს თავობას მაგითო და მაგათან პრობლემა. რომ ეს საშალი ცოდვის ადამიანი. შეცოთ აღმოიქენ ეს ეცე. ეს არის ეს საშალი რაღაცა რომ ესე მოექცი ადამიანს. აა თუ მე საშინელი რაღაცა ყოფილა თუ რომ ესე მოექცი ადამიანს. ახლა მე გადავიტან ძალიან მარტივ მაგალითზე რა. ეს არის ფიზიკური კადრი რაც შაუგდეს მან რომ ადამიანი ფიზიკურად დაეცა და ფეხებით ჩაწიხლეს. ახლა სულიერიც ახლა სასულიერო პირებს ვესაუბრები, მე არ ველაპარაკები პოლიტიკოსებს რა. იგი სულიერებაში საერთოდ ვერ ერკვევიან. ახლა სულიერებაზე გადავუტან მე აი ამ კაც რა. სულიერად რომ მოვიდა თქვენთან თქვენი წინამძღვრის ა ნათლული ხო და სულიერად რომ ჩაწიხლა 1500 ადამიანმა მაგაზე ხმა არ მოგივიდათ თქვენ? არც ხმა მოგივიდათ და არც დაიკიდეთ ხო? ეგ არ არის ჩაწიხლა და სულიერება არ ითვლება საერთოდ ალბათ ხო? აა თურმე კაცი რო წაიქსა და ფეხებით რო ჩაწიხლავენ მაგდონემდე ხართ დასული. ეხლა მივხვდი, ეხლა მივხვდი რატომაც არავინ პასუხს არ მცემს იმ საკითხზე რაც გამიკეთეს მაგათმა, გაუკეთეს ჩემს ოჯახს რა. ეხლა ხვდები, იმიტომ რომ თქვენ ჯერ კიდევ ფიზიკურ დონეზე ხართ დასული, სასულიერო პირებო და ეხლა მოდი გავაგრძელოთ ამათ მეტი არც მოეკითხებათ, როგორც პოლიტიკოსებს, ისე აი ამ ქათმებს უკვე მოვიპოვე მე იმის უფლება, მას შემდეგ რაც მე გამიკეთეს მათ, ვითომ სასულიერო პირებმა, ხო? მოვიპოვე იმის უფლება ამით რომ ქათმები და ბოზები უწოდო და ესე გიწოდებთ რა. დედაბუდიანა ქათმები და ბოზები ხართ. სრულიად საპატრიარქო. ეხა წავედით სხვა განცხადებაზე. სხვა განცხადება არის ის, რომ მოიცადე ერთი წუთით გადავიდეთ ჰოლოტროპულ სუნთქვაზე. კარგი, მოდი წავიკითხოთ. ჰოლოტროპული სუნთქვის ალბათ ჰოლოტროპული სუნთქვის სუნთქვას ვინც აკეთებს, ლევან რამიშვილის დაწერილია ეს და მოდი აქ წავიკითხოთ. ზოგჯერ დგება მომენტი, როდესაც ადამიანი სამყაროს ძალაუნებურად გულით აღიქვამს. ასეთი მომენტია მაგალითად, როდესაც ახლობელი დაგიღუპება. დღეს საქართველოში ასეთი მომენტია. იმ ადამიანების ემოციურმა გამოსვლებმა, რომლებიც გუშინ ტელევიზიაში შევიდნენ, მე პირადად
თმის ღერამდე შემძრა. ამ ადამიანებს ტკივათ ყველაფერი, რასაც მოყვრენ. ეს ის მომენტი იყო, როდესაც ტკივილი თავად გალაპარაკებს და აქ არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად ინტელექტუალურად გამოიყურებ. მე ვიყავი მიტინგზე, რამდენი ლამაზი ჯანსაღი და სიცოცხლით სავსე თვალებანთებული ადამიანი არასოდეს მინახავს. ეს იმდენად ძლიერი ემოცია იყო, რომ უცებ მომენტალურად გასხივოსნება დამემართა. უცებ ვიგრძენი, რომ სწორედ ეს არის სამყარო, რომელიც ადამიანის სახით ბავშვურ გულწრფელობაში სიხარულში გამოიხატება და ამავე დროს ის ჩვენი ნამდვილი ბუნება ვერ გუობს უსამართლობას, ჩაგვრას, ბოროტებას. ეს ყველაფერი იმდენად უცხოა მისთვის, რომ გულის სიღრმეში ვერასოდეს ეჩვევა მას. რაო, რაო, რაო? რაო, რაო, რაო? კაი, გავაგრძელოთ. ვერ ვიტან სიტყვას დიდება, ისევ როგორც სელინჯერი ვერ ვიტან სიტყვას დიდებული, მაგრამ ახლა მინდა ვთქვა, დიდება თავისუფლებას. თავისუფლება მართლაც უმაღლესი ფასეულობაა. უმისოდ ყველას ფასეულობა ყალბდება, რადგან სხვისგან თავს მოხვეული და ამიტომ ნაძალადები და უსიცოცხლო ხდება. მხოლოდ შინაგან თავისუფლებაში იბადება ყველა ნამდვილი გრძნობა. ამიტომ თავისუფლება ყველაფრის საფუძველი და უმისოდ ყველაფერი მკვდარია. ამიტომ ჭეშმარიტად დიდება თავისუფლებას. და ესეც ისევ სიმღერა, თავისუფლება ჩემი და არასოსო პავლიაშვილის. ბატონო, საყვარელო რამიშვილო ლევა, მე მინდა გითხრა, რომ თავისუფლება არიწყება გარეგნულად. თავისუფლება გარედან არიწყება, თავისუფლება იწყება სულიერში. მაშასადამე თუ ვინმეს თავისუფლების მოპოვება სურს, აუცილებლად სულიერიდან უნდა დაიწყოს და არა პარლამენტის შენობიდან. ხომ მიმიხვდი, რასაც გულისხმობ, ლევან? ხო და თუ ვერ მიმიხვდი, მე გეტყვი. როდესაც აი გული შემტკივდა ზუსტად მაგ საკითხებზე, რასაც ახლა შეყვები, რომ თავისუფლებისთვის გული შესტკივა ადამიანს, მე იქ პატრიარქთან მარტო ჩემი ინტერესებით, ჩემი პირადი ინტერესების გამო კი არ მისულარ, იქ სრულიად საქართველოს ინტერესებით მივედი, რომ დავინახე, რომ ასეთი უსამართლობები ხდება იქ, სადაც თავისუფლება უნდა დაიწყოს და თავისუფლება უნდა იყოს სულიერში. ხო და პარლამენტის წირ კი არ დავდექი და ყვირილი კი არ დავიწყე, მივადექი ზუსტად იმ ადამიანს, საიდანაც წესით უნდა დაიწყოს თავისუფლება. მაგრამ თქვენ, ჩემო საყვარელო ხალხო, რომლებიც დახრობილ ხართ მართლა და პარლამენტის წინ მცდარ ადგილზე დამდგარ ხართ, ხო? მე და გითხრათ, რომ ძალიან აცდენილი ხართ მიზანს. მიზანი არის ერთი, თუ შენ თავისუფლების მოპოვება გსურს, პირველ რიგში დაიწყე ეს სულიერებიდან და სულიერი мама ვინ ყავთ დღეს? სულიერ мама წოდებული ვინ არის დღეს? ხო და თუ ეს არ გჯერა, რომ სულიერებიდან იწყება თავისუფლება, მაშინ კიდევ რამდენიმე ბომბი მოხდებათ იმ ადამიანებს თავში, ვინც არასწორ ადგილზე, არასწორ რამეს მოითხოვს. ხომ ხდებით არა? ჩემს გასაჭირს. როდესაც თავისუფლებას მოვითხოვდი მე სრულიად საქართველოს სახელით, ჩემს გვერდით ერთი ადამიანი დადგა მხოლოდ. და ახლა როდესაც ეს ორგანიზებული რაღაცა შიზოფრენიული გამოვლინება ხდება პარლამენტის წინ, აი აქ უკვე ხალხი გამოდის და არაჩვეულებრივ ტექსტებს წერს. ყოჩახთ, კაშს გიკრავთ, მაგრები ხართ, ჯიგრები ხართ. ვნახავთ, რომ რითიც დამთავრდება ეს ყველაფერი. მე ზუსტად ვიცი, რითიც დამთავრდება ეს ყველაფერი, რამე თუ 2 წლის წინ ჯერ კიდევ კონდათ ამ გეგმებზე საუბარი და ჩემს ყურამდე მოვიდა ეს იცივისგან, არა პარლამენტის ხალხისგან, არამედ ზუსტად საპატრიარქოს შინერებისგან. ხო და საპატრიარქოს შინერებმა რომ დაგეგმეს კარგად ეს დღეს რაც უნდა მომხდარიყო, თქვენ მარიონეტები ვით დგახართ და პარლამენტის წინ, ყოფილ პარლამენტის შენობის წინ მოითხოვთ რაღაც სისულელეებს. თავისუფლება არიწყება გარეგნულად. ქრისტემ იცი რა უთხრა ერთ-ერთ ამბიციონირებულ ადამიანს, რომელიც მიდის და ეუბნება, აი ჩვენ მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა დაიპყრო ერთ-ერთმა დამპყრობელმა, აი მისი არ არის ის ქვეყანა, მე მინდა რომ ის ჩამოვაგდო, მოვკლა და თავისუფლება მოვიპოვო და ქრისტე რას ეუბნება, იცით? წადი და იცხოვრე მკვდრები მკვდრებთან დარჩნენო. არ არის ეს ადამიანი ცოცხალი, რომელიც თავისუფლებას ეძებს გარეგნულში. სულიერებაში უნდა მოიპოვო თავისუფლება და სულიერებაში თუ ვერ მოიპოვებ თავისუფლებას ფიზიკურში, რაც არ უნდა გაიჩაჩხო,
შპაგატში რო ჩაჯდე და 100000, არ ვიცი რა მოიყვანო, სალტო მოიყვანო, მაინც ვერ მოიპოვებ სულიერებას, ჩემო კარგო ამბიციონერებულო ადამიანებო, პარლამენტის წინ დგარნო. ხო და როცა ვამბობდი და როცა 2 წელია თუ 3 წელი გადის, აგერ უკვე ვამბობ, რომ საპატრიარქოს მიადეკით, სულიერებაში მოსთხოვეთ ის, რაც თქვენ გეკუთნით. ის რომ ადამიანი ჩაგიქოლეს, ის რომ ყოველდღიურად ადამიანებს გიქოლავენ არასწორი ქრისტიანობით, ხო? ეს არის შესასწორებელი ჩვენს ქვეყანაში და არა ის, რაც გამოვლინდება მერე ფიზიკურში. რაც ფიზიკურში გამოვლინდება, ეს სულიერი თესლია, სულიერში ჩათესილი ის თესლია, რომელიც მერე შემდეგ ფიზიკურში როგორც მოსავალი ისე ჩანს. და თუ თქვენ ეს არ გჯერათ, მეგობრებო, ძალიან ძალიან დაბალ განზომილებებში ყოფილ ხართ. შეიძლება ახლა ამან გაგაღიზიანოთ მე, რასაც ვამბობ, მაგრამ მე გეუბნებით სრულ ჭეშმარიტებას. რამე თუ ყოვლად წმინდანებმა მეფეებმა, როგორც იყვნენ დავით მეფე და თამარ მეფე, აი სწორედ ეკლესიის გაწმენდით დაიწყეს და არა პარლამენტის გადატრიალებით. ხვდებით? ამას მხოლოდ მე არ გეუბნებით, ამას ჩვენი მეფეებიც გეუბნებიან, საიდან იწყება გაწმენდა და საიდან იწყება თავისუფლების მოპოვება, ჩემო კარგებო. დაუჯერეთ მეფეებს, ისინი ჭკვიანები იყვნენ. მე თუ არ დამიჯერებთ და მე თუ რაღაც სხვა დონეს მიმაწერთ, მეფეებს მაინც დაუჯერეთ, მათ ზუსტად იმით გაიმარჯვეს, როცა დაიწყეს ეკლესიის გაწმენდა. ხო და ამდენი ჟგრო რომ მოგროვილ ხართ პარლამენტის წინ, სადაც არანაირი პარლამენტარები არ არიან, მათ ხალხო აღარ არის ეგ შენობა პარლამენტის. წადით მაშინ ქუთაისში, მე მგონი ქუთაისში გადაიტანეს პარლამენტის შენობა და იქ დაუდეკით წინ იქ პარლამენტის შენობას. ეს არაფერ შუაში არ არის ეს პარლამენტის შენობა. ხო და აქ რომ ვერაფერს ვერ გააწყობთ, გარდა იმისა რომ დაიშლება ეს ისევე თვალების დათხრით, ბომბების ჩამოგდებით, წყლით გამორეცხვით და ასე შემდეგ, ადამიანები სანამ არ შეეწირებიან და თქვენს ცოცხალი და როგორც იქ ქვები ჩააყრევინეს და ამჩხიბავეს ხალხი თავიანთი ხელით საპატრიარქოდან, ხო? ამდენი ორგანიზებული ხალხი თავისი ხელით დაამარხინეს თავები, ისე თქვენი ხელით და თქვენი მობილიზებით დაგამარხინებენ თქვენს თავებს ზუსტად პარლამენტის წინ. მოითხოვეთ იქ, სადაც საჭიროა მოთხოვნა და არა იქ, სადაც არ გისმენენ. გესმით? საპატრიარქოს წინ მიადექით და მათ მოსთხოვეთ თავისუფლება, რასაც მოითხოვთ. მათ მოსთხოვეთ ის, რაც თქვენ გსურთ. თუ თქვენ თავისუფლებაზე გაქვთ საუბარი, მაშინ თავისუფლება იწყება სულიერებიდან. თუ თქვენ სხვა საკითხებზე გაქვთ საუბარი, როგორიც არის მაგალითად არჩევნების გაყალბება, მაშინ პარლამენტის წინ დადეკით შენობასთან. აქ არ არის პარლამენტის შენობა. ეს არ ეს ყოფილია, ყოფილი. ქუთაისიდან დიდი ხნის წინ გადმოიტანეს უკვე პარლამენტი, ისევ მან და ხო, ნუ მე არ ვიცოდი, მაშინ ესე იგი სწორად მოითხოვთ, თუ მოითხოვთ, თუ მან პარლამენტის შენობა, მაშინ მოითხოვეთ ის, რომ არჩევნები ჩატარდეს ახლიდან და არა ევროპა და არა აზია და არა ამერიკა. რა შუაში აქ ევროპა, რა შუაში ევროპა, როდესაც გამოდიხართ და ამბობთ, რომ არჩევნები გაგვიყალდეს, ყველაფერი წაგვართვეს და ევროპაში შეტენება გსურთ ისევ რა. მე ვერ ხვდები მაგას რა, უბრალოდ ვერ ხვდები თქვენ რას მოითხოვთ. არჩევნების ახლიდან ჩატარებას, სახელმწიფოს გადატრიალებას თუ ევროპაში შესვლას. ხო დედა. მე ვიღაცა ზურა წერს, რამდენად ლამაზი ყოფილხარ ჩემო ძმაო და გულები. კარგით რა, კარგით რა. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ თქვენი პატრიარქი რამდენად არასწორად იწერს პირჯვარს და მე ნახოთ აბა
ვნახოთ სად უნდა დაიწყოს გაწმენდა. რამდენად არასწორად იწერს პირჯვარს. Да сул ეგრე იწერს, რას რომელ კადრში ძალიან დავაკვირდე, ყოველთვის ესი არასწორად იწერს პირჯვარს. უკუღმა გადმოტრიალებულად და აი ნახეთ როგორ იწერს პირჯვარს. ეს ვიადის და საუბარია. აქ არ არის, მოიცედეთ, ერთი წუთი დაბლა არის. ნიკოლეს ერთი წუთი ნახმაურობ რა. მაღლა ყოფილა. აი ნახეთ რა უბრალოდ. დააკვირდა. ვინც გაძლისარდა დაწმინდის სასულისარდა ჩვენ თანავს ღმერთი. დააკვირდით რა რა უკვე მართლაც იწერს პირჯვარს. დააკვირდით რა. მამისარდა გაძლისარდა დაწმინდის სასულისარდა არასდროს გამართულად არ წერს. არ იწერს პირჯვარს ეს არასდროს. პირჯვარს იწერს აი ესე. ნახეთ აქედან აქამდე, აქ და აქ. ეს პირჯვრის გადაწერა ხა, ხო? აქ და აქ არის პირჯვრის გადაწერა და არა ესე. და სუ აქამთავრებს, სუ. რა, მოკლე ხელი აქვს, რომ აქამდე ვერ მიაღწია? და მაინტერესებს რა, ძალიან პატრიარქის ფანებო. ესეთ რაღაცებში ბრმები ხართ თქვენ? თუ მარტო მე მხედავთ, რომ პატრიარქს განვიკითხავ? ბრმა ხალხი რა ვქნათ. მაგასაც ითხოვენ თაკო არჩევნების ახლიდან ჩატარებას და ევროინტეგრაციის გაგრძელებას. არ ვიცი მაიკო რა, მე ყოველთვის რას ვფიქრობ, იცი? თუ არ დაიწყე სწორი სვლით თუ არ დაიწყე და ის მთავარი რაც არის, თუ არ ამოძირკვე სიმპტომი საიდან გაჩნდა, ხო? თუ არ მიაგენი იმ კვალ საიდან გაჩნდა სიმპტომი სულ ყოველთვის იქნება. სულ ყოველთვის ამოსაძირკვი გაგიხდება რა. შეუნდა მიაგნო ფეს საიდან დაიწყო ეს ჭირი. და საიდანაც დაიწყო ეს ჭირი, სულ ცოტა რაღაცა, რამდენიმე კილომეტრი არის, დაბლა რო ჩახვიდეთ და საპატრიარქოს კარს მიადგეთ, მაგრამ არ იცით რა მოსთხოვოთ საპატრიარქოს. ეს არის ყველაზე დიდი საცოდაობა. არ იცით რა მოსთხოვოთ საპატრიარქოს. იცით რატომ არ იცით რა მოსთხოვოთ საპატრიარქოს? როდესაც ვიღაცა აპატრიარქს ამხელს, ყოველთვის გონიათ, რომ ეს ადამიანი არის ბოროტი და ვიღაცის დაქირავებული. აი სად გერხევათ ყველა ადამიანს. და ყოველთვის გონიათ, რომ ეს ადამიანი გიჟია, როდესაც ადამიანი საპატრიარქოს ამხელს. მაგრამ შინაგანად ძალიან კარგად იცით და გეშინიათ ძალიან მაგრად, რომ აღუდგეთ საპატრიარქოს წინ. რატომ გეშინიათ, იცით? იმიტომ, რომ სწორედ საპატრიარქო, რომელიც ადამიანებს ემუქრება საგიჟეში ჩაჯდომით, რომელიც ემუქრება მოკვლით, განადგურებით, გაქრობით და ასე შემდეგ, თუნდაც ციხეში ჩაჯდომით. საპატრიარქოა ეს და ამისი გეშინიათ. თქვენ ზუსტად იცით, რომ პარლამენტი იმდენად ძლიერი არ არის და პოლიტიკოსები იმდენად ძლიერი არ არიან, როგორც საპატრიარქო. ზუსტად იცით და ამის გეშინიათ. ხო და მშიშარა ხალხს არც ევროპა ეკუთვნის, არც ხმის უფლება აქვს და არაფერი. აი თუ მშიშარა ხარ, ხო? თუ ამის გამო თქვენ გეშინიათ, რომ პატრიარქის წინააღმდეგ არაფერი არ თქვათ, ისეთი საშიში. ზუსტად იცით რომ პატრიარქი არის რუსეთის შნირი. რუსეთში დაბადებული კაცია, რუსეთში ნასწავლი კაცია და რუსეთის კაკებეშნიკია. მაგრამ პატრიარქთან წინააღმდეგობის გაწევა არავის არ ძალუც. რატომ? იმიტომ რომ გაავრცელეს ჭორი, ვინც პატრიარქს შეებრძოლება, თურმე უთქვას ეს ბერ გაბრიელს, რომ ნაკოშხლები დაეყრება თავზე. ისიც ნათქვამია, რომ პარლამენტის წინ თუ დადგები, ბომბებს ჩამოგიყრიან თავზე. ასე რომ
ორივე ერთ მდგომარეობაშია. თუ თქვენ იმის გეშინიათ, რომ საპატრიარქოს წინ დადგეთ და მოითხოვოთ სრულ უფლებიანად თქვენი რელიგიის გათავისუფლება, თქვენი რელიგიის, ქრისტიანობის გათავისუფლება და ქრისტეს გათავისუფლება, ხო? თუმცა არ გამიკვირდება, იმიტომ რომ კაცობრიობა აზერზე არ არის, რა არის ქრისტიანობა. ვერ ილაპარაკებს და არ იცის, რა უნდა უთხრას საპატრიარქოს. არ იცის, რა უნდა მოსთხოვოს. მე რა რომ ესეთ ხალხს, რომლებიც კარებთან დგანან და არ უშვებენ საპატრიარქოში, ესე აყენებენ იმ ხალხისთვის, ხო არავინ იბრძოლებს, მაგრამ იბრძოლებს თურმე თავისუფლებისთვის. რომელი თავისუფლებისთვის? რომელი თავისუფლებისთვის? ძალიან მაინტერესებს, ძალიან მაგარო თავისუფლების მოყვარულო ხალხო, რა. რომელი თავისუფლებისთვის გინდათ იბრძოლოთ? ფიზიკური თავისუფლებისთვის? ფიზიკური და ფიზიკურში რომ გამოვლინდეს თავისუფლება, არასდროს არ გამოგივლინდებათ ეგ თავისუფლება ფიზიკურში. ვერც ვერასდროს მიგიღებთ ევროპა, იმიტომ რომ ევროპაში ესეთი ბანძი ხალხი არ არის, რომელიც ჯერ კიდევ მონა არის ილიასი. მაგასაც ითხოვენ თაკო, ხო? ერთი თქვენი აზრი მაინტერესებს ძალიან მაგრად, რა. რატომ არ მიდიხართ საპატრიარქოს წინ? გეშინიათ? საპატრიარქოს წინ რატომ არ მიდიხართ და რატომ არ მოითხოვთ იმას, რასაც უნდა მოითხოვდეთ, რა? მაგას ვიზახი მეც, რომ საპატრიარქოს სავსეა კაკი კეპეშნიკი მგლებით, იმიტომ იცავენ კა კბილებით რუსეთუმე მთავრობას. ერთი რუს ურბნისის მანდაც უნდა მოეწყოს პატიოსან მღვდლებსაც, რომ არ გაუფუჭონ სახელი. ო, 2021 წელს 2021 წელს საპატრიარქოს ფსიქოლოგმა ესეთი რამე მითხრა: 2024 წელს ისეთი რამე მოხდებაო, დედაშვილს არ აიყვანს ხელში პარლამენტის წინო. ნათელმხილველი იყო ეს კაცი თურმე. თუ სხვა რამეშია საქმე. თურმე რაში ყოფილა საქმე? როგორც თავის ხელით დაამარხინა სრულიად საქართველოს ილიამ ქვებზე დაწერილი სახელებით თავები, ისე თავისი ხელით წააძრობინებს თავებს პარლამენტის წინ. ილია სატანა. გესმით? ასე რომ თქვენ თავისუფლებისთვის იბრძოლეთ და იმაზე წინოცეთ, თავებს ნუ დაკარგავთ. ახლა მე გემშვიდობებით და რა ვიცი, თუ გინდათ გადააზიარეთ ეს ვიდეო, რომ ყველამ გაიგოს და ყველამ იცოდეს, რომ ეს აქცია 2021 წელს იყო უკვე დაგეგმილი და იგეგმებოდა. გესმით? ვერავინ ვერ გამოვა. თუ დაგეგმილი არ არის, კაცი შვილი გარეთ არ გამოვა. თუ დაგეგმილი არ არის რამე, კაცი შვილს გარეთ არ გააჭაჭანებენ. ეხლა რასაკეთებენ იცით? აგორებენ ტალღას და უზენაეს ზენიტში რომ მიიყვანენ, გუშინ ქონდა ზუსტად ხილვა, ჩამოაგდებენ ბომბას და გაგსლიტავენ სულ ყველას, რა. და თუ შემეცოდოთ, რა. თუ შემეცოდოთ, აუ, შეიძლება კიდევაც ძალიან მაგრად გამიხარდეს, რა. ძალიან მაგრად გამიხარდეს, რომ ერთი ბომბით გაგშხლიტონ ყველა ეს უტვინო ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ პარლამენტის წინ რამეს მოითხოს და რამე შეუძლია შეცვალოს, რა. და მე რასა გააკეთებენ, იცით? ყველას, რომ მათ სისხლ აჩქებებულ ხალხს რომ გაგშლიტავენ, მე მოგუყვანენ მეფეს და დაგუშავენ. გესმით? აი მაგის გეგმარება აქვს რუსეთს და ეს მეფე მე რუსეთთან ერთად იმოქმედებს და მაგა რაღაცებს გააკეთებს. ეს მე ვიცი,
საპატრიარქოს შიდა წრეებიდან გამოსული ხმა ხახო თუ არ დამიჯერებთ თავისუფლებას საიქიოში მოიპოვებთ ალბათ რა გადაინაცვლეთ საპატრიარქოს წინ ყველაფერი მოგვარდება საპატრიარქოს მოსთხოვეთ ეგსაკითხები ყველაფერი მოგვარდება მაგრამ მე ვინ მიჯერებს რომ ასე იყო ყოველ დროში თუმცა ნახავთ თქვენი თვალით წავედი ხოლმე რა